ჭიათურის აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო პროფესიული დრამატული თეატრის სცენა მის ჭიათურა 2015-ის კონკურსანტებს დაეთმო. მის ჭიათურა 13-დან 17 წლამდე ასაკის 10 კონკურსანტიდან უნდა შეარჩიონ. საღამო ტრადიციულად ზაზა ალექსიძეს და მის საქართველო 2009-ს ცირა სუქნიძეს მიჰყავდა. კონკურსანტები მაყურებლის წინაშე კოქტეილის კაბებით, საცურაო კოსტიუმებითა და საღამოს კაბებით წარსდგნენ. მათ გარეგნობაზე მოდის სახლი მარიონელას ზრუნავდა. ძალიან ლამაზი, ძალიან კარგი ღონისძიებაა. ეს ერთგვარად ახდენს მობილიზებას ახალგაზრდების, სილამაზის, სიყვარულის, მუსიკის. რა ვიცი, აი ძალიან მომწონს, რომ ჩვენ ქალაქში რაღაცნაირად ეს ტრადიცია გრძელდება. მე აქ სტუმრად ვიმყოფები დამპატიჟეს ამ შესანიშნავ კონკურსზე. მინდა ვთქვა, რომ დღეს აქ ყოფნით მივიღე დიდი სიამოვნება, იმიტომ რომ გოგონები ყველანი ძალიან ლამაზები და შესანიშნავები არიან. არც ვიცი რომელი გამოვყო. კონკურსანტებს მომღერლები და დანს ფორუმის მოცეკვავეები ამხნევებდნენ. იცი რა, იმდენად ლამაზი გოგონები არიან, რომ ერთმანეთზე უკეთესები, ასე ვერ გამოარჩევ. აქ უკვე გემოვნებაზეა ვის რა როგორი სტილის გოგონა მოეწონება ჟიურისგან, ხო? საერთოდ მომწონს, ძალიან ისე ნორმალურად ორგანიზებულია და ის რომ დაუშვათ ჭიათურაში ტარდება რაღაც კულტურული ღონისძიება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია რეგიონისთვის და ზოგადად ხალხი ძალიან აჟიტირებულია და მოწონთ სიტუაცია და მეც მიხარია რომ მომიცია და რაღაც ნაწილი ვარ ამ ღონისძიების. მის ჭიათურის გამოსავლენად სპეციალური ჟიური ორგანიზატორებმა შეარჩიეს, მას შემდეგ რაც გოგოებმა ჩვენება დაასრულეს, ჟიურის 10 წევრი ვერდიქტის გამოსატანად გავიდა. ცოტა ხანში მის ჭიათურა 2015-ის ვინაობა გახდება ცნობილი. სანამ ჟიური შედეგებს გამოაცხადებდა, მაყურებელმა თავად გამოავლინა ერთ-ერთ ნომინაციაში გამარჯვებული. მაყურებლის სიმპათია ეთერ აფხაზავას ერგო. კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ ძალიან კარგი ბავშვები იყვნენ და სხვათა შორის რა ვიცი, მე კმაყოფილი ვარ და თითოეული ჟიურის წევრიც კმაყოფილია და მე მგონი თვითონ ჭიათურლებიც კმაყოფილი უნდა იყვნენ. ჟიურიმ მის ფოტოგენურობის ტიტული ნინო ბურჯანაძეს მიანიჭა, მის გრაცია ელენე ხვედელიძე გახდა, მის ბიკინი თია გოქსაძე, ხოლო მის ელეგანტურობა მარი ასანიძე. საუკეთესო ხუთეულში მოხვდნენ ანა მოდებაძე, ნინო ხვედელიძე, სალომე ნეფარიძე, მარიამ ლაშხი და მირა გვიმრაძე. ერთ-ერთი მათგანი მის ჭიათურა 2015 გახდება. საუკეთესო ხუთეულიდან მესამე ადგილი ანა მოდებაძეს ერგო, მეორე ადგილი სალომე ნეფარიძეს, ხოლო პირველი ადგილი ნინო ხვედელიძემ დაიკავა. ძალიან რთული იყო აქ მონაწილეობა, მე მგონი ძალიან ლამაზი საღამო გამოვიდა. მე გავხდი, მე გავედი პირველ ადგილზე და რა ვიცი, მე მგონი ყველა მისიამოვნა ამ საღამოთი. ვიცე მის ჭიათურა მარიამ ლაშხი გახდა, მის ჭიათურა 2015 კი მირა გვიმრაძე. მას გვირგვინი კონკურსის ორგანიზატორმა გადასცა. ორი თვის წინ დავიწყეთ ვარჯიში, მინდოდა რომ გამემარჯვა, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ემოცია მაქვს. მიხარია. და ანუ ჩემი აზრით იყვნენ უკეთესებიც. მაგრამ რო გავიმარჯვე მაინც კარგია და დიდი მადლობა ყველას. მის ჭიათურა 2015-ის ორგანიზატორი მოდის სახლი მარიონელას წარმომადგენლები ჭიათურაში მაკა და მაია მოდებაძეები არიან. მხარდამჭერები კი ჭიათურის მუნიციპალიტეტი და ჭიათურის აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო პროფესიული დრამატული თეატრი, ხოლო გენერალური სპონსორი ჯორჯიან მანგანეზი. ძალიან მაგარი ახალგაზრდობა ყავს. ფაქტია რომ ალბათ ყველა ქალაქში ეშურდება და ალბათ ნებისმიერ ქვეყანაში ეშურდება ესეთი ახალგაზრდობა როგორც ჭიათურაშია. კარგია რომ ავიდგა ტრადიცია და მე მგონი ყოველ წელს გაგრძელდება. ორგანიზატორებმა სილამაზის კონკურსი ჭიათურაში ბოლო 5 წლის წინ გამართეს.